ბრძოლა გაიმართება საქართველოში პირველად ბოქსი იდაყვის დაშვებით. ძალიან სასტიკი და სასწაულ ბრძოლას ველოდები მე. და პირველი მებრძოლი შავ კუთხეში. მებრძოლი ინგლისიდან ჯეიკობ ბრედშოუ. ჯეიკობ ბრედშოუ, bad to the bone. 29 წლის მებრძოლი, ჩრდილო ირლანდიელია, ბრიტანეთის წარმომადგენელია. ძალიან მაგარი მებრძოლია, მე გავიცანი, მქონდა მასთან საუბარი. ბეარ ნაკლში, შიშველი მუშტებით, ევროპის ჩემპიონია, ბევრ საერთაშორისო ორგანიზაციაში აქვს ნაცრჯგუბი. ამასთან ერთად, როდესაც მას ვესაუბრე, თუ რას ფიქრობდა საქართველოზე? ჯეიკობი არის 29 წლის, მისი სიმაღლეა 180 სანტიმეტრი, იგი იწონის 105 კილოგრამს. ჯეიკობ ბრედშოუ ინგლისიდან. Welcome brother. როდესაც მას ვესაუბრე თუ რას ფიქრობდა საქართველოზე და მის მოწინააღმდეგეზე, თქვა რომ მისთვის ძალიან დიდი გამოცდაა დღეს აი აქ ჩამოსვლა, აკლიმატიზაციაც გავლილი აქვს, აი ჯეტ ლაგ რასაც ვეძახით, აღარ აქვს, იმიტომ რომ ერთი კვირაა დაახლოებით საქართველოშია. და ვნახოთ რას შემოგთავაზებს. ჯარჯი მან მე მითხრა რომ ბრძოლა დავიწყე, იმიტომ რომ ბავშვობაში მაბულიგებდნენ რომ წითური ვიყავიო, ჯინჯერს მეძახდნენო და თავდაცვის მიზნით დავიწყე ბრძოლაო და ნამდვილი ტერმინატორი სლავა მარგიშვილი! ჯეიკობს დაუპირისპირდება ჩვენთვის ძალიან საყვარელი მებრძოლი დაიმონდ სლავა მარგიშვილი. სლავა არის 26 წლის. სლავასთან მე ძალიან ბევრი მოგონება მაკავშირებს, დიდი მეგობრობა მაკავშირებს, ის არის კარელიდან. ძალიან გულთბილად მოვიკითხავ ჩემს უსაყვარლეს კარელს და ჩემს კარელ ძმას, რაც საკვირველია ვუსურვებ გამარჯვებას უპირველესად. საკმაოდ რთული მეტოქე ეყოლება სლავას. ირლანდიელი, ბრიტანეთის სახელით მებრძოლი ჯეიკობ ბრედშოუ ძალიან ბევრ ორგანიზაციაში აქვს ნაჩხუბი ამ ბიჭს და არის 26 წლის. არანაკლები გამოცდილება აქვს მარგიშვილს. იგი წარმოადგენს ქარელის კიკბოქსინგის კლუბს. სლავა მარგიშვილი საქართველოდან. სლავა მარგიშვილმა პენტაგონ 1-ზე მოიპოვა გამარჯვება და სლავას რეკორდია 8 მოგება, 3 მარცხი. სამოყვარულო რეკორდი აქვს 50-მდე გამარჯვება. ჯარჯი. რეფერი რინგზე შალვა გუჩმაზოვი. მინდა ეხლა აღვნიშნო, რომ ჯეიკობ ბრედშოუს გამარჯვება აქვს Back to the Bone ორგანიზაციაში. ერთ წუთში დაანოკაუტა მეისონ შოუ, თავისი მოწინააღმდეგე, ვუყურე მე ამ ჯგუფს და ძალიან კარგ ფორმაში და კარგ ხასიათზეა ჩამოსული და ვნახოთ ეხლა გაუფუჭებს თუ არა სლავა მარგიშვილი ჯეიკობ ბრედშოუს აი ამ ხასიათს და დაიწყო. კარგად დაიწყო ჯეიკობმა. დაიწყო 1 2 არის. კარგად მოისროლა მარგიშვილმა. სლავას წონი შედარებით მეტი აქვს. ძალიან დიდი გამოცდა ელოდება ეხლა სლავას. ასევე გამოცდილია სლავა, ძალიან ბევრი ბრძოლა აქვს ჩატარებული მუშტიკრივში, კარგი ბექფისტი. ბექფისტია სლავა მარგიშვილის საყვარელი ილეთი, როგორც თვითონ მოგვახსენა ჯარჯი ჩვენ და აი აქ კარგად უტყავს, კარგად უტყავს ჯეიკობ ბრედშოუ და აი აქ დაუთმის ეხლა რა თქმა უნდა. მგონი ვეღარ აგრძელებს. სლავა მარგიშვილი ვეღარ გააგრძელა სლავა მარგიშვილმა ჯეიკობ ბრედშოუ გამარჯვებული. ერთი წუთიც არ დაჭირდა რომ ჩვენი სლავა მარგიშვილი დაეშალა ამ ბიჭს, ჩრდილო ირლანდიული ჰუკები. ბრძოლა ნაადრევად ძალიან მტკივნეული ყოფილა. სლავა მარგიშვილი. ძალიან მტკივნეული ყოფილა და ბრუტალურად ძალიან მძიმე დარტყმები მიაყენა. ძალიან ბევრი კაი ჩატარებული და წარმატებები სლავა შენ. სამწუხაროდ დამარცხდა სლავა ამ ბრძოლაში. და მივესალმებით ჯეიკობ ბრედშოუს პენტაგონში. We have a winner. True winner. ნამდვილად ერთეული გამარჯვებული, ეს სპორტია, ეს არის პირველ რიგში ურთიერთობა, მეგობრობა. და ეხ ერთეულმა გაიმარჯვა, რასაკვირველია ჩვენ ვხომაგობთ ქართველ მებრძოლებს. გამარჯვებულია ჯეიკობ. Bradshaw! ჯეიკობ Bradshaw გამარჯვებული ირლანდიელი ბიჭი, რომელიც ჩამოვიდა საქართველოში, დააფასა საქართველო, დააფასა პენტაგონი, რომელიც ეხლა იტყვის თავის სიტყვას. მოусმინოთ. ეს იყო world class. World class ეს ჯარჯი. მადლობა, thank you for having me. One promotion, thank you for having me. I flew here by myself with no team. Like, and I can just say what an experience, and I'll be back. ლაკონური აღმოჩნდა ჯეიკობ ბრედშოუ. Welcome to Georgia. ლაკონური აღმოჩნდა. აი, ჩვენს რიგზე უნდა გენადი ჟორჟოლიანს ამოსვლა და ჩვენი ჯეიკობის გამომწვევა. და როგორი face-off-ი გვაქვს? როგორი face-off-ი გვაქვს? Face to face. Yeah. With elbow, with elbow. იდაყვებით, უნდა. Let's fucking go! ჟორჟიკას უნდა ჯეიკობ ბრედშოუ და ჟორჟიკას უნდა რომ ქართული რევანში აღება, ეს არის სვანური ხასიათი. ეს არის სვანური ხასიათი და დიდია ეხლა ჟორჟიკა ჯეიკობთან შედარებით, იმედია წონას დააფიქსირებს, წონას შეთანხმდებიან. დააფიქსირდება წონა და ეს იქნება ნამდვილი, ნამდვილი, რა ვიცი, მესამე მსოფლიო ომი ახსენე და აი ეგ იქნება ზუსტად ატომური შეტევა. მადლობა პენტაგონს, მადლობა ჯეიკობ ბრედშოუს ამ შესაძლებლობისთვის.